პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის ხდომაზე საქართველოს თავდაცვის მინისტრის ყოველწლიურ ანგარიშს მოუსმინეს. ლევანი ზორიამ დეპუტატებს თავდაცვის უწყებაში გატარებული რეფორმებისა და სამომავლო გეგმების შესახებ მიაწოდა ინფორმაცია. ჩვენს მიერ განხორციელებული რეფორმები აბსოლუტურ თანხვედრაშია ნატოს მიერ განსაზღვრულ სტრატეგიებთან. ჩვენ თამამად შეგვიძლია განვაცხადოთ, რომ ამ რეფორმებით ვართ თავსებადი ნატოსთან არამხოლოდ განცხადებებში, არამედ მოქმედებებში, განაცხადა ლევანი ზორიამ. ყველა ნაბიჯი, რომელიც ჩვენ უწყების ფარგლებში გადავდგით, მათ შორის ავიაციისა და საჰაერო თავდაცვის კუთხით, მიმართულია ჩვენი გაძლიერებისკენ, მიმართულია არამხოლოდ საჰაერო სივრცის დაცულობისკენ, არამედ პირველ რიგში ჩვენი მოქალაქეების დაცულობისკენ, ჩვენი ეროვნული ინტერესების დაცულობისკენ. ამიტომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი გლობალური დაცულობისა გახლავთ საჰაერო თავდაცვის სისტემის არსებობა. აბსოლუტ ყველა თემაში ხო, ყველა აქტუალურ თემას, მათ შორის ჩვენს პარტნიორებთან ურთიერთობას და შემდგომ გეგმებს ნატოსთან ურთიერთობის ფარგლებში, სადაც ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან პროგრამების და პროექტების განხორციელებას ვაპირებთ. ასევე ძალიან საინტერესო იყო და ამომწურავი პასუხები გაეცა ყველა იმ პროგრამას, რაც უკავშირდებოდა თავდაცვის უწყებაში მიმდინარე ოპტიმიზაციის პროცესს, სარეზერო და წვევანდელთა სისტემის მოდერნიზაციას და იმ სიახლეებს, რაც ამ სფეროს შეეხება, და ასევე გამოიკვეთა ის ძირითადი ხუთი კომპონენტი, რა მიმართულებითაც მინისტრი აპირებს თავდაცვის უწყების შესაძლებლობების გაზრდას. ბატონ ლევანი უკვე მეოთხე მინისტრია ქართული ოცემის პირობებში თავდაცვის სფეროში და სამწუხაროა, რომ მას მოუწია დადასტურება იმის შესახებ, რომ მინისტრების შეცვლასთან ერთად იცვლება ხედვა და მიდგომა შეიარაღებული ძალების განვითარების სტრატეგიის და იმ მიზნების, რასაც უნდა ემსახურებოდეს შეიარაღებული ძალები. თავდაცვის მინისტრის განცხადებით სასამართლომ დაადასტურა, რომ უჩაძოძუაშვილის დელტას ხელმძღვანელის თანამდებობიდან გათავისუფლების დროს გარკვეულ დარღვევებს ჰქონდა ადგილი. უჩაძოძუაშვილი დელტას ხელმძღვანელის თანამდებობაზე განაცდური სანაზღაურების მოთხოვნაზე უარის თქმის სანაცვლოდ დაბრუნდა. სასამართლოს გადაწყვეტილებით, რომელსაც ჩვენ ვემორჩილებით, დასტურდება ის ფაქტი, რომ გარკვეულ დარღვევებს ჰქონდა ადგილი მისი განთავისუფლების დროს. ლაპარაკია 2016 წლის 18 მაისს მინისტრის ბრძანებით მოხდა მისი გათავისუფლება. მე პირადადაც დავინტერესდი იმ პროცედურებით, თუ როგორ მოხდა მისი გათავისუფლება და როგორც შინაგანი წმენა ჩამომიყალიბდა, ასევე ბუნებრივია სასამართლოს გადაწყვეტილებამ ეს წმენა უფრო გაამყარა, ჰქონდა გარკვეულ პროცედურულ დარღვევებს ადგილი. ჩვენ სასამართლოს გადაწყვეტილებას დავემორჩილეთ და უკვე ჩემი ბრძანებით აღნიშნული პიროვნება აღდგენილი იქნა სამხედრო ტექნიკურ ცენტრში დელტაში გენერალურ დივნის მოვალეობის შემსრულებლად.